ანუ ისე ფიზიკურობიდან გამომდინარე რა. თუ ცოტა ისეთი ჯანიანი ტიპი არ ახართ, ეს იარაღი თქვენთვის არ არის. ეს არის ძლიერი მკლავი, ამტანი ორგანიზმი, ან ძალიან ისეთი ტიპი და ჩასაფრებული, რომ ჩასაფრებიდან ისრულთ. შორმანძილზე ისვრის, ლულაც კაი გრძელი აქვს, რა ზუსტად არ ვიცი როგორ აქვს ლულა, მაგრამ საკეტი აქ მარტო ერთი მხრიდან, აი ეს ხედავთ, აი ეს საკეტი აქ ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან არ აქვს, თუმცაღა ეს რომელ მდგომარეობაში აქედან რო დახედოთ, დაინახავთ. შიგნიდან ამისი ნახოთ, გავხსნათ. შიგნიდან ისეთი რაღაცა, როგორც M4, ოღონდ უფრო დიდი და მსხვილი. შეხედეთ რა მსისქე, ეს ხო იცით M4-ში რა ფუნქციას ასრულებს? ანუ მაგრად მძიმედ და ძლიერი ისინი აქ, რა ქვია, შიგნიდან ნაწილები. ეგეც იქიდან.